როგორია საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის პროგრესი ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე? ევროკომისიის შუალედური შეფასება მიმდინარე კვირაში გამოქვეყნდება. დოკუმენტს ჯერ ბრიუსელში ყოფ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებს გააცნობენ, შემდეგ კი მასზე უკვე სტოკჰოლმში ევროკავშირის საბჭოს არაფორმალურ შეკრებაზე ევროკავშირის ქვეყნების ევროპის საქმეთა მინისტრები იმსჯელებენ. განახლებული შეფასება შუალედური მიმოხილვა უნდა იყოს იმ დასკვნამდე, რომელსაც ევროკომისია ოქტომბრის მეორე ნახევარში წარადგენს. მოლოდინები განსხვავებულია საქართველოს პოლიტიკურ სპექტრში. მიუხედავად ხალხის სურვილისა, მიუხედავად ჩემი პირადი სურვილისაც, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღოს, მთელი ეს პროცესი, რომელსაც ქართული ოცნება აწარმოებს, დაწყებული არასრულფასოვანი რეკომენდაციების შესრულებით, გაგრძელებული ანტიდასალური ეგზამინირებით და მათ შორის სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხის შექმნით იმ თავდასხმებით, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, ეს ყველაფერი არის მნიშვნელოვანი დამამკვიდრებელი ნაბიჯები. საქართველოს დელეგაციები, საპარლამენტო თუ სამთავრობო დელეგაციები პირდაპირ ეთერში აბარებენ გამოცდას და პრაქტიკულად ჩაბარებული ეს გამოცდა, სადაც ხალხი ხედავს, რომ საქართველო არის მომზადებული, საქართველოს ის კითხვარები ჩაბარებული აქვს, რის გამოც ნიშანი უნდა დაეწეროს ევროკავშირისგან შემოდგომას. და თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ვამბობთ, რომ სამწუხაროდ მოლოდინი არის 50-50-ზე, იმიტომ რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება.